ავტოსკოლებში მძღოლების კანდიდატების მხრიდან მიმართვიანობის ზრდაზე საუბრობენ სექტორის წარმომადგენლების შეფასებით მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ B კატეგორიისა და B1 ქვეკატეგორიის მართვის უფლების მიღება მარტივდება. მათი მოსწავლეების რაოდენობა მოიმატა. ავტოსკოლების ნაწილში აცხადებენ, რომ მომხმარებლების 10% უცხოელები არიან, რომელი ქვეყნებიდან ინტერესდებიან საქართველოში მართვის მოწმობის აღები და რა გამოწვევები რჩება გამოცდის ჩაბარების პროცესში. თემის დეტალებით მარი მელიქიშვილი გვერდება ბიზნეს პარტნიორის ეთერში. გამარჯობა, მაი, მევესალმებით ჩვენს მაყურებელს, ვიდრე იმ გამოწვევებზე ვისაუბრებთ, რასაც მძღოლობის კანდიდატები გამოცდის დროს აწყდებიან. გეტყვით, რომ ავტოსკოლებში მიესალმებიან როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული გამოცდის გამარტივებას და ამბობენ, რომ მსურველებს უფრო მეტი мотиваცია ექნებათ დაიწყონ სწავლა და მართვის უფლება მოიპოვონ. ავტოსკოლების ინფორმაციით დაახლოებით 2 კვირამდეა გასული, რაც თეორიული გამოცდა გამარტივდა და ეს მათთან მისული მომხმარებლების რაოდენობაზე უკვე აისახა. კერძოდ 21 მაისიდან გამოსაცდელს თეორიული გამოცდა ჩაბარებულად ეთვლება, თუ კი 30 კითხვიდან 25 სწორად უპასუხებს, აქამდე გამოცდის ჩასაბარებლად სულ მცირე 27 სწორი პასუხი იყო საჭირო. ავტოსკოლების ბიზნესში ამბობენ, რომ ზოგადად ზაფხულის სეზონზე ისედაც მზარდია ხოლმე ნაკადები, ვინაიდან დასვენების პერიოდია და ხალხს მეტი თავისუფალი დრო აქვს. ტრადიციულად ყველაზე მაღალი მიმართვიანობა B და A კატეგორიებზე ნარჩუნდება, რაც შეეხება C და სხვა დიდ კატეგორიებს, აქ ნაკადები შემცირებულია. უნდა ითქვას, რომ საქართველოში მართვის მოწმობის აღებით უცხოელებიც ინტერესდებიან და საერთო კანდიდატების ფაქტობრივად 10%-ს წარმოადგენენ. მათ შორის ინტერესი მაღალია როგორც აზიური სახელმწიფოებიდან, ისე ცენტრალური ევროპის ქვეყნებიდან. ზაფხულში ავტოსკოლებში მომართვიანობა მაღალი არის, შედარებით, იმიტომ რომ ისვენებს სკოლები, უნივერსიტეტები, ბაღები, შესაბამისად, ჩემთანაც მომართვიანობა მაღალი არის, განსაკუთრებით B კატეგორიაზე, C კატეგორიაზე წინა წლებთან შედარებით ნაკლები არის, ამ ეტაპზე მხოლოდ 2-5 მოსწავლე არის ხოლმე C კატეგორიაზე. რაც შეეხება სიახლეს, ვინაიდან მართვის მოწობის თეორია გამარტივდა, 3 შეცდომის ნაცვლად 5 შეცდომამდე გაზარდეს, ვისაც აქამდე ეშინოდა მართვის მოწობის თეორიის გამოცდა, ახლა შეუძლიათ და უფრო თვითდაჯერებულები არიან მოემატათ თვითშეფასება, შესაბამისად ეს სტატისტიკაზეც იმოქმედებს, ვინაიდან უფრო მეტი იქნება ჩაბარებულების რაოდენობა. ეს ისეთი სფეროა, რომ მუდმივად განახლებადია რა ეს კონტინგენტი, ახლა მოდის ახალი თაობა, პლუს კიდევ არის ახლა ის ხალხი, ვინც მანამდis ვერ აიღო და ანუ მუდმივად არის ხალხი და რაღაც ესეთი ტენდენციები, რომ აი რაღაცა ადრე ნაკლები იყო, ახლა მეტი ესე არ არის. უცხოელები არიან დაახლოებით ალბათ საერთო მასის 10% მაინც არიან უცხოელები, არის ინგლისურენოვანი, არის რუსულენოვანი, ძირითადად არის ახლა ეს აი ადრე ჩინელები იყვნენ ბევრი მაგალითად, ახლა ამ ბოლო პერიოდში ჩინელები ნაკლებად არიან, ინდუსები არიან, მათ შორის ცენტრალური ევროპის ქვეყნებიდანაც არიან, პოლია, საფრანგეთიდან, გერმანიიდან. რაც შეეხება ქალაქის გამოცდას, აქ ცვლილებებით 15 ივნისიდან ამოქმედება, კერძოდ პრაქტიკული გამოცდის დროს გამომცდელი კანდიდატ შეცდომის გამოსასწორებლად გონივრულ ვადას მისცემს. გარდა ამისა, 12 მსუბუქი შეცდომის რაოდენობა გაზრდილია 15-მდე, როგორც ცნობილია, საქართველოში ქალაქის გამოცდა 2022 წლიდან დაემატა და ამჟამად მძღოლობის უფლების მოსაპოვებლად 3 ეტაპის გავლაა საჭირო, ტესტირება, გამოცდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოყოფილ დახურულ სივრცეში და ბოლოს ქალაქის გამოცდა. ავტოსკოლებში ამბობენ, რომ რეალურ სივრცეში გამოცდის დამატება ნამდვილად გამართლებული ნაბიჯი იყო, მით უფრო იმ ფონზე, რომ ქვეყანაში საგზაო შემთხვევების მაღალი მაჩვენებელია, თუმცა აქვე განმარტავენ, რომ თვითონ საგამოცდო პროცესში გარკვეული ხარვეზები და გამოწვევებია, რომლებიც გამოსასწორებელია, მაგალითისთვის ავტოსკოლების განმარტებით, საგამოცდო მარშრუტი უნდა გადიოდეს უფრო მოწესრიგებულ გზაზე, რადგან დღეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს დაუხაზავი მარშრუტები. გარდა ამისა, ავტოსკოლებში აუცილებლად მიაჩნიათ, რომ თბილისშიც მოეწყოს საგამოცდო მარშრუტები, რადგან მძღოლობის კანდიდატებს დედაქალაქიდან სხვა ქალაქებში არ უწევდათ წასვლა, რაც დამატებით დროსთან და ფინანსებთან არის კავშირში. ავტოსკოლების ინფორმაციით გამოწვევებია გეგმიურ გამოცდაზე დარეგისტრირების მხრივად, სხვათა შორის დღეიდან პრაქტიკულ გამოცდასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ცვლილება ამოქმედა, რომლის მიხედვითაც ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით მხოლოდ გეგმიური გამოცდები ჩატარდება, არა გეგმიური გამოცდის ჩაბარების საშუალება კი მოქალაქეებს მხოლოდ შაბათ დღეს ექნებათ. ნამდვილად საჭირო იყო ეს მე დადებითი მგონია მაგალითად რომ ქალაქში გავიდა გამოცდა, მაგრამ უნდა შეიცვალოს თვითონ გამოცდის რაღაცა ფორმა, რაღაცა მიდგომები უნდა შეიცვალოს კონკრეტულად. ის რომ
ეს საგამოცდო მარშრუტი უნდა გადიოდეს შედარებით უფრო მოწესრიგებულ გზაზე. გზები არ პასუხობს შესაბამის მოთხოვნას. პლუს ჩემი აზრით ეს ცოტა უფრო სისტემური მომენტია, მაგრამ უნდა შეიცვალოს ის, რომ აი ეს გამომცდელის სუბიექტური აზრის გათვალისწინებით არ უნდა ხდებოდეს ჩაჭრა, უნდა იყოს როგორც აი მოედნის გამოცდაზეა, ხო, იქ ავტომატიზებული არის სენსორები და იგივე კომპიუტერი ითვლის შეცდომებს და ასე შემდეგ. გასაგებია, რომ ქალაქში მთლად ამ დონეზე ავტომატიზება შეუძლებელია, მაგრამ უნდა იყოს რაღაც მკაფიოდ გაწერილი სტანდარტი. ერთ-ერთი ჩამჭრელი თემა არის ის, რომ კანდიდატებს ეუბნებიან, რომ გადაკვეთეს წარმოსახვითი ხაზი, მარშრუტებია მოსაწესრიგებელი, უნდა იყოს დახაზული. ასევე პრობლემური თემა არის ის, რომ ჩვენ ქალაქის გამოცდაზე გეგმიური გასვლა გვეკუთვნის თვეში ერთხელ, რაც არის 90 ლარიანი და ფაქტობრივად სულ შევსებულია. ადამიანებს 2 თვე და მეტი უწევთ ლოდინი, ამიტომ ვფიქრობ, რომ უმჯობესი იქნება, რომ ეს გეგმიური გასვლა გაიზარდოს მინიმუმ 2-მდე. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, მომსახურების სააგენტო სტრუქტურული ერთეული უნდა დაემატოს თბილისს. მინიმუმ 2 მარშრუტი უნდა იყოს. ვინაიდან დისკომფორტია თბილისიდან, ზოგს უწევს კარგ შემთხვევაში ჩასვლა რუსთავში, ან უფრო შორს. აქვე გეტყვით იმასაც, რომ 2026 წლის პირველ კვარტალში საქართველოში 7383 მართვის მოწმობა გაიცა. ყველაზე ხანდაზმული ადამიანი, რომელმაც წელს მართვის მოწმობის აღება შეძლო 73 წლის ქალია. მადლობა, მაიკელი. ჯული საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში.